ულამაზესი ბუნებით თკბობა, ნებისმიერი ადამიანის უფლებაა. ხოლო ბუნების სილამაზის ბიზნესად ქცევა, მრჩეულთა პრეროგატივა. გამარჯობათ. გამარჯობათ. რაჭა საქართველოს ბოლო მარგალიტია, რომელმაც ტურისტული განვითარებაც რაჭულად დაიწყო და ჯერ საქართველოს კი არ იცნობს კარგად. თუმცა, ახლა უკვე არსებობს რაჭაში ისეთი ობიექტი, რომელმაც არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოს გააცნო თავი და ეს სულ რაღაც სამთვეში მოხდა. 60,000 ლარის პირადი ინვესტიციით. ჩვენ შევქმენით შაორი შალე. ეს არის სრულად აღჭურვილი, მცურავი კოტეჯი, რომელიც შაორის წყალსაცავში, კავკასიონის ხედის ქვეშ ცურავს. იდეა 2 წლის წინ წამოვიდა და იდეის მიზანი იყო ტურიზმის სფეროში გაჯერებული შეთავაზებების ფონზე რაიმე განსაკუთრებული და ახალი შეთავაზების შექმნა და ვფიქრობ ეს ნამდვილად გამოგვივიდა. სწორედ ამ პატარა საოცრების სანახავად წელს Forbes ამერიკის ჟურნალისტი იანა ბელინდა ისტუმრა ჩვენს კოტეჯს და ამის შემდეგ მან მთელი რაჭა მოინახულა. თუმცა ეს უკანასკნელი არ ყოფილა ერთადერთი წელს COVID პანდემიის მიუხედავად. ჩვენმა კოტეჯმა 46 უცხოელ და 44 ქართულ სტუმარს უმასპინძლა. ერთი დღეღამის ღირებულება კოტეჯში განთავსების შეადგენს 400 ლარს საშუალოდ, წელსეზონი გავხსენით 28 მაისს და ამ დრომდე ჯამური შემოსავალი შეადგენს 36,000 ლარს, ხოლო მოგება 30%. იმის მიუხედავად, რომ კოტეჯი ერთია, მის გამართულ მუშაობას ხუთკაციანი გუნდის დაუღალავი შრომა სჭირდება და ხუთივე გუნდის წევრი იდეის გაჩენის დღიდან ერთად მოდიოდა, როგორც ერთი დიდი ოჯახი მართლაც ასეა. აქედან სამი ჩემიშვილის ნათლები არიან. იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნესი უკვე წარმატებით ოპერირებს და ძირითადი გუნდის ჩამოყალიბებულია, შარქ თენქისგან ქსურს მივიღოთ 500,000 ლარის ოდენობის ინვესტიცია, რათა შაორი შალე ერთი კოტეჯისგან დიდ სასტუმრო კომპლექსად გადაიქცეს, რომელიც წელიწადში წლიურად დაახლოებით 250,000 ლარის ოდენობის შემოსავალს დააგენერირებს და ამისათვის ჩემი კომპანია არის მზადდათმოს კომპანიის კუთვნილი 18% წილი. ვფიქრობ, ასეთ საინვესტიციო შემოთავაზებას საკმაოდ ბევრი მსურველი ეყოლება. მით უმეტეს მას შემდეგ, რაც ეს სიუჟეტი სატელევიზიო ეთერი დგავა. სწორედ ამიტომ არ გაუშვათ შანსი გახდეთ საქართველოში ყველაზე განსხვავებული და უნიკალური სასტუმრო კომპლექსის თანამისაკუთრე. მე ვარ იშხნელი, შაორი შალის დაფუძნებელი და ხელმძღვანელი. გმადლობთ. ანი, ერთი რაღაც მაინტერესებს. ანუ, ერთი შალე გაქვთ ამ წელს? ამ ეტაპზე მხოლოდ ამ შალეს ხიბლი ახლა რასაც უყურებ, არის ის, რომ ერთია, უნიკალურია, ბუნებაშია და მარტოა. თქვენ ამბობთ, რომ სასტუმრო კომპლექს, აი ამ კონცეფციიდან აპირებთ განახლოთ 500. ასევე ტბაზე. 500,000 ლარით რამდენი კოტეჯის გაკეთება? 4 კოტეჯის დამატება. კატერის, კატარღის, ავტომობილის, რომელიც ასევე ტურისტებს მოემსახურება და ადმინისტრაციული საკითხებისთვის კონკრეტული ფართი, რომელიც ადგილზე გვაქვს, იჯარით ესეც და იმის გარემონტება, ეს ასე რომ ვთქვათ. ანეს ფუტორიზებულია, როგორ გადაადგილდება? იცი, ეს კატერით გადაადგილდება, ჩვეულებრივად შეიძლება ჩააბათ, ასე ვთქვათ, კატერი და ნებისმიერ ადგილას. დიახ. დიახ, ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ გააჩეროთ. ბატონო, გუზო მაინც აქვს სიმეტრია. დიახ, ანიჩებია სხვა. მინიმუმ 24 გუზო ქირავდება. ხო, როგორ სტატიკურად და როგორ აფიქსირებთ ერთ ადგილას გუზა ჩაეშვება? ასევე გუზა და ნაპირზეც არის დამაგრებული. ეს თვითონ ეს პროდუქტი ვინ შექმნა, ეს კოტეჯი თქვენ თუ არქიტექტურა ვინ გააკეთა უცხოეთიდან გადმოვიდა? იდეა ჩემი მეუღლის არის, დიახ და განმახორცე ტექნიკური ის რო ერთ ადგილზე რო დატოვო სხვაგან არ გადაადგილდეს და ვარ ჩაი არა, ეს არის ანტონების შენებლობის აპრობირებული მეთოდი, რომელიც ჩვეულებრივად გამოიყენება. შიგნით ეს წყალი, ინფრასტრუქტურა, კანალიზაცია, ყველაფერი არის. ყველაფერი აბსოლუტურად, ცხელი წყალი, ცივი წყალი, პატარა მინი სამზარეულოც, შუქით და ეს ნარჩენების მენეჯმენტი როგორ არის? რა თქმა უნდა, ეგ გადის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, კონკრეტულ რეზერვუარში ხდება ამ ნარჩენების გადამუშავება და შემდეგ ეს პერიოდულად იცლება. ცხადია. რამდენი ოთახია? ერთი ოთახი. 12 კვადრატია ეს კოტეჯი. 12 კვადრატია. ძალიან მაგარი. სიმაღლე რამდენია? სიმაღლე აქ სადღაც 3 მეტრი. თავის ანტრესოლია ზევით და იქ არის საძინებელი. თვითონ ოთახს აქვს 3 მეტრი, ანუ დიახ, თუმცა ეს არის ძალიან პატარა, ანუ არის სურვილიდან გამომდინარე, შემდეგი კოტეჯები უნდა იყოს აუცილებლად 4-კაციანი. ეს არის ხოლმე ანუ ის დასაწოლი ადგილი არის იმ
რაღაც ზედა სივრცეში და ქვემოთ ალბათ. ზედა სივრცეში. წერზე ჩუშით. მაგარი გამოცდილება რა, შაორზე გძინავ სადღაც შეიძლება. ხო, მაგრამ მარტო რა ხარ აგარი ჩემი ასეთ უფრო მეტი გამოცდილება, ვიდრე ხა ბევრი. და ის როგორ გაგვიგებს? ბევრი უნდა ვისმართო. სეზონურობა როგორ არის? იქით როგორ არის? სეზონი. პრინციპში მთელი წლის განმავლობაში შეიძლება უფრო ტურისტებზე რადგან არ უფრო ზაფხულში. დიახ, ზარ მხოლოდ ზაფხულში. ვფიქრობ თოვლშიც არანაკლებ საინტერესო და ლამაზია, თუმცა ხა ამ შემთხვევაში შუატვი და ნაპირზე გადაინაცვლებს. საინტერესო ტბაზე განაშენიანების ის არის კონცეფცია, ტბაზე სასტუმროები, ტბაზე სასტუმროები. ამაზე რამე მეგობრებო, რომ მასახნათაი ბაში შეიყვანოთ ეს თქვენი რაღაცა მინი სახლი თუ რასაც ეძახით. ანუ რამე ნებართვა აქ ჭირდება? დიახ, რა თქმა უნდა, ადამიანს რომელსაც აქვს ლიცენზია შაურზე ნებისმიერი სამუშაოების საქმიანობის, ჩვენ გვაქვს მასთან ხელშეკრულება და ის ჩვენ ფაქტობრივად ჩვენი პარტნიორია. და ამ ეტაპზე უკვე იჯარაზე არის საუბარი, გვინდა ეს ამ ტერიტორიას იჯარით აღება მასთან ერთად. ამ თანხისათვისება მთლიანად ინვესტიციაში, ანუ მთლიანად რეინვესტიციაში აპირებთ, ხო? ამ თანხის. დიახ, რა თქმა უნდა, განთავსებას ასეთ. და რატო 18%-ია, ეს მაინტერესებს ერთის. 18%. არა, 20-ც არ არის რეალურია, ჩემს 9.5 მილიონი ლარი არ არის პატარა თანხა, ესეთ პატარა, ხა ერთი კოტეჯიდან მთელი სასტუმრო უნდა აშენოს მთლიანად ინვესტორის ფულით პრაქტიკულად და 18%, ან თუნდაც 20 და 30-ც არ არის რეალურია, ჩემი აზრით. მე არ ვარ დაინტერესებული ამ ბიზნესში. ფიქრობ, ეს პროცენტი არის დათმობის სურვილიც ამ ეტაპზე გვაქვს და გვიღერს. აი ინვესტორის მხრიდან რომ შევხედოთ, აი ჩადებული თანხა, რამდენ ხანში ფიქრობთ, რომ ინვესტორი ამ ფულს უკან ამოიღებს ამ ჩადებულ 500000 ლარს? კი ბატონო, ვფიქრობ კონკრეტულად ამ 4 კოტეჯის განვითარებას და აი ამ კომპლექსის ჩამოყალიბებას ეხლა რაც მსურს, სადღაც 5 წელი დასჭირდება ინვესტორს, რომ ამოიღოს. თუმცა ეს არ არის ერთადერთი რასაც რა გეგმაც კონკრეტულად ჩვენ გვაქვს შაურზე. ჩვენ ამასთან ერთად გვაქვს გეგმაში, რომ გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული ბუნგალო, რასაც ეს ეძახიან. ანუ ახლა ბიზნესია და რა თქმა უნდა, მომსახუროთ სტუმრებს, დავგეგმოთ სტურები და ანუ ავითვისოთ ძალიან შაურის ტერიტორია, რომ შაურზე მხოლოდ შაორი შალედან გამომდინარე განხორციელდეს ნებისმიერი ტურისტული საქმიანობა. თქვენ თქვით, რომ 250,000 ლარი იქნება მოგება თუ შემოსავალი? შემოსავალი. იმ ინვესტიციის შემდეგ რასაც იძახით, წელიწადში. მოგება რამდენი? საშუალოდ, წელიწადში. მოგება 100,000 გამოდის ჩვენი. ანუ 20,000 ლარი რო ჩვენ სიტყვაზე მოგების სახით ავიღოთ, 500,000 ლარის ამოღებას ვერ შეძლებთ. კი ბატონო, იცით, თუ მიზანი ამ თანხის ამოღება, რაც შეიძლება მალე. აბა შარკებთან რომ მოდიხართ, აგონიათ, ეხლა ჩვენ თუ რა ფინანსებთ აქ რაღაც. ათწლიანი ინვესტიცია საშუალოდ ტურიზმზე მიბმული? ეს ათწლიანი არის, ერთი 30 წელი და ხო, ნუ მინიმუმ შენობა. ეკატოს ფინანსური მოდელი. წელი არა, რა თქმა უნდა, რომ გაგული ხარ, რომ უპასუხოთ. არა, ეს აქ ფინანსური მოდელი არ არის ხო, ზოგადად ეხლა იდეის დონეზე საინტერესოა, რაღაც ინოვაციურია, მართლა ძაფშილება მე ხარ ვიცი. საერთოდ მოგზაურობა ზღვაზე მიყვარ ძალიან, მაგრამ ხა ეს გამოცდილება ამ ტიპის კოლეჯში არა, მაგრამ დულათ ალბათ კარგია. უბრალოდ მე ძალიან შეგვიძლია რა ამ თემისგან და მე სამწუხაროდ დიდი კოტეჯი რომ გექნება ცოცო თავისი ბავშვების და შეიძლება ცოცო ფიქროს დაახასიანი ხუთი კოტეჯი შეიძლება გვენი კლიენტი გახვდები როცა იქნები და კარგი მოხარული დაგჭირდება. ხა ვერ გამოკვები ძალიან შორს ვარ. ხო, ანუ ფინანსურად ძალიან არამიმზიდველია, კრეატივის მხრივ და ზოგადად ინტერესის ხრით ძალიან საინტერესოა. მე აუცილებლად ჩამოვალ და დავრჩები ალბათ ერთი დღე მაინც, რომ ნახო ეს რა გამოცდილებაა. ამ შემოთავაზებაზე მე არ გამოგყვებით და ალბათ ჩემი რჩევაც იქნება, რომ ოდესაც ინვესტორთან მიდიხართ, რაღაც უფრო გასართობი პრეზენტაციის ასთან ერთად ასევე ფინანსური მაჩვენებლებიც აჩვენოთ. მე ციგივეს ფიქრობ, ეს სფერო საერთოდ საინტერესო სფეროა ჩვენთვის. იდეაც ძალიან ლამაზია და ძალიან მომწონს. რაჭას სამყოფევარ და ძალიან მიყვარს რაჭას ბუნება. და ჩემი აზრით ბიზნეს შესაძლებლობა თქვენი ცოტა უფრო დასახვეწია და თანხის ინვესტიციის ამოღებაც უფრო ჩქარა უნდა მოხდეს და წილიც უფრო სხვა უნდა იყოს. ამიტომ მე ვეწამოკობთ. კარგი, მადლობა ანი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა და ბევრ სტუმარს. მადლობა ანი და წარმატებები. მადლობა. ნახვამდის. არა უშავს ანი. ჩვენ გვჯერა რომ შაორზე მალე ბევრი კოტეჯი იდივდივებს.
პირველ რიგში იყო უდიდესი გამოწვევა ჩემთვის და გამოცდილება, რა თქმა უნდა, აქ რომ მივიღე მონაწილეობა. მართალია ამ ეტაპზე სამწუხაროდ შარქთებისგან ინტერესი ვერ დამსახურე და ფინანგომდორი ვერ შედგა ჩვენი შეთანხმება, თუმცა ესეც ჩემთვის ერთგვარი მოტივაციაა, რომ რაც შეიძლება მალე მივიყვანო ბოლომდე ჩემი დაწყებული საქმე და უფრო მეტად განვითარო.